სახელითა მამისათა და ძისათა და სულისა წმინდისათა ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ყველას გილოცავთ კიდევ ერთხელ ქრისტეს ბრწყინვალე აღდგომას. დღეს არის ბრწყინვალე სამშაბათი. ანუ სამშაბათი აღდგომის შემდეგ და დღეს წმინდა მართლმადიდებელი ეკლესია მოიხსენებს ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის. იმიტომ რომ ეს ხატი ივერონის მონასტერში ათონის თაზე მიბრძანდა ბრწყინვალე აღდგომის დღესასწაულზე და რადგან აღდგომის დღესასწაულზე მხოლოდ აღდგომას დღესასწაულობთ, ამიტომ გადაიტანეს ეს ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს. და მე ადრეც თქვი და ეხლა კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო, რომ აი ძალიან რო გინდოდეს ადამიანმა, რომ აი აუარო გვერდი ჩვენი პატრიარქის ღვაწლს და ჩვენი პატრიარქის მოღვაწეობას, შეუძლებელია, რომ აი ყოველ წიროზე არ ვახსენოთ მისი ღვაწლი, იმიტომ რომ აი მისი 50 წლის პატრიარქობას ჭირდება ალბათ მინიმუმ 50 წელი მის საპატრიარქო მოღვაწეობას რომ აღიწეროს. ეხლა რატომ მოგახსენებთ ამას? იმიტომ რომ ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის მიმართ მას ყოველთვის ჰქონდა განსაკუთრებული სასოება და მიუხედავად იმისა, რომ ეს არის ცენტრალური ხატი მართლმადიდებელ სამყაროში და ალბათ მთელ საქრისტიანობაში მთავარი ხატი არის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის, მიუხედავად ამისა ჩვენ მხოლოდ გაგონილი ქონდა ამის შესახებ საქართველოში, იმიტომ რომ ძალიან ძიმე გამოვიარეთ უფრთოობის პერიოდი, ეს იყო საბჭოთა კავშირი, ბოლო ესეთი პერიოდი და ამის გამო ჩვენ არაფერი ვიცოდით ამის შესახებ სამწუხაროდ. და აი 80-იანი წლების ბოლოს ჯერ კიდევ ამ კომუნისტური რეჟიმის დროს საქართველოში სტუმრად ჩამოვიდნენ ათონელი ბერები ივერონის მონასტრიდან. რამდენიმე ბერი ჩამოვიდა, ეს იყო ნამდვილი დღესასწაული, რა თქმა უნდა, ამასაც საყოველთაო ხასიათი ვერ მიეცემოდა ისევ რეჟიმის გამო და რაც შეიძლებოდა ჩვენმა პატრიარქმა მაქსიმალურად მისცა საშუალება, რომ მოელოცათ, გაიცნეს ადამიანები, მონასტრები ძალიან ცოტა, ბეთანის მონასტერი იყო მოქმედი მაშინ და იქ იყვნენ და მოკლედ ძალიან ბედნიერები იყვნენ ისინი, რომ ნახეს აი ესეთი უძველესი მართლმადიდებელი ქვეყანა და წასვლის წინ ჩვენს პატრიარქს კითხეს. რომ აი ჩვენ რითი გადაგიხადოთ მადლობა. აი ჩვენ რა შეგვიძლია თქვენთვის რომ გავაკეთოთ. და მაშინ პატრიარქმა ესე იგი სრულებით წარმოუდგენელი რაღაცა უთხრა, იმიტომ რომ ჩვენ გავიგეთ რომ ეს თხოვა პატრიარქმა, მაგრამ ესე იგი ეს იმდენად წარმოუდგენელი იყო მაშინ, რომ აი გვეგონა ესეც მორიგი რაღაცა ესეთი მომავლის რაღაც კეთილი ლამაზი ოცნება. პატრიარქმა უთხრა, რომ თუ შეიძლება გაგვიკეთეთ ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის ზუსტი ასლი. რას ნიშნავს ეს? საერთოდ ეკლესიის მართლმადიდებელი ეკლესიის წესის მიხედვით ვისთანაც ინახება ეს ხატი, ნებისმიერი ხატი, რომელიც არის დიდი სიწმინდე, ვისთანაც ინახება, იმას აქვს უფლება შექმნას ეს ასლი, ზუსტი ასლი და შემდეგ არის მთელი წესი. ამისი კურთხევის 40 დღე უნდა იყოს მიდებული ეს ორი ხატი, ეს ორიგინალი და ეს ახლად შექმნილი ხატი, უნდა სრულდებოდეს წირვები, ამის შემდეგ იკითხება სპეციალური უცვა და ითვლება, რომ ეს ასლი არის ორიგინალის მადლის მატარებელი. და აი ეს თხოვა პატრიარქი. ჩვენ ეს რა თქმა უნდა არაფერი არ ვიცოდით მაშინ, არც ეს წესი ვიცოდით, არც ისა და რამდენიმე წელი დაჭირდა ამის შექმნასა კი არა, უფრო ჩამობრძანებას. იმიტომ რომ რაღაცა ყველა დონეზე უნდა ყოფილიყო ამ საბჭოთა კავშირის ხელისუფლებასთან შეთანხმებული, წარმოიდგინეთ, ეხლა ხატი უნდა ჩამობრძანდეს და დიდი ზომის ხატია თქვენ წინაშე არის ეხლა ერთ-ერთი ასლი ივერიის ღვთისმშობლის ხატის და უნდა ჩამობრძანდეს და ბოლოს უკვე საბოლოოდ გადაწყდა და გაიგზავნა აქედან დელეგაცია, ჩვენი ეკლესიის დელეგაცია
სასულიერო პირების მონაწილეობით და აი 1999 წელს 10 ოქტომბერს ჩამოგზავნა უკაცრავად 9 ოქტომბერს ჩამოგზავნა ეს ხატი საქართველოში. ნუ ეს ახლა ამის მოყოლა იცით აი გადაღებულიც რო იყოს არ კიდევაც ვარცხები მაგრამ აი ეს რო ნახოთ რა ხდებოდა ამას ვერ წარმოიდგენთ იმიტომ რომ ეს არნახული ამბავი იყო აი წარმოუდგენელი ამ ხელამსვლელობა საერთოდ არც ყოფილა ესე იგი დახვდა ფაქტიურად შეიძლება ითქვას მთელი საქართველოს მეც მონაწილეობდი ამაში და განსაკუთრებით დასამახსოვრებელი იყო მერაბ კოსტავას ბატონი მერაბ კოსტავას მონაწილეობა ამაში რომელიც ჩვენი ეროვნული გმირია და აი ისიც ესე იგი აეროპორტიდან ეს ხატი ხელით წამოაბრძანეს მორწმუნეებმა და აი მთელი გზა ესე იგი აეროპორტიდან სიონის ტაძრამდე ეს ხატი მოგზავნდებოდა ესე და ლოცავდა შეიძლება ითქვას თელ საქართველოს და ნუ შემდეგ რა თქმა უნდა სიონის ტაძარში პატრიარქმა დააბრძანა დაახლოებით იქ სადაც დღეს არის დაბრძანებული ფაქტიურად გამოვიდა რომ ხატი სადაც იყო დაბრძანებული ფაქტიურად იმ ხატის ქვეშ არის დღეს დაკრძალული ჩვენი პატრიარქი და ესე იგი ნუ ეს იყო რაღაცა საოცარი ამბავი და მინდა გითხრათ რომ იმის შემდეგ რაც ჩამოგზავნდა დაიწყო ამ ხატის პერანგის კეთება ესეც ჩვენმა პატრიარქმა შეუკვეთა და მანამდე ჯერ იყო საერთოდ აი ესე ღიად ეს ხატი შუშის გარეშეც კი რაღაცა დროის შემდეგ გაკეთდა შემდეგ ჩარჩო ეხლა რატო გიყვებით ასე დაწურულებით ეხლა ამასაც მოგახსენებთ შუშის ჩარჩო გაკეთდა და აი ჩარჩოს ქვეშ იყო ეს ხატი და მე უკვე რაღაც ალბათ ერთი წელი თუ შეიძლება ცოტა მეტი რო გავიდა და როდესაც უკვე რაღაცა ნაწილი აი ამ პერანგის დამზადდა ეს შუშის ჩარჩო მოიხსნა და არ ვიცი და ამას აი მე ფიზიკური ახსნა გააჩნია თუ არა მაგრამ ეს ეხლა ამ წუთას არის თუ არა არ ვიცი მაგრამ დიდხანს სიონის ტაძრის ეგვტერში ინახებოდა ეს შუშა გამოფენილი იყო რომელზეც იყო ხატის გამოსახულება გადასული ეს ნამდვილად მინდა გითხრათ ჩემი თვალით მაქვს ნანახი არაერთხელ ესე იგი ეს არ იყო ფერწერული გამოსახულება ეს იყო კონტურული გამოსახულება მაგრამ აბსოლუტურად კაფეოთ იკითხებოდა აი მთელი რასაც ხედავთ ამ ხატის იკონოგრაფიას ახლა ესეც ერთ-ერთი ზუსტი ასლია ნუ ზუსტი არა ეს არის უბრალოდ გამოსახულებით ასლი ამ ხატის ეს ხატი ჩვენთან გვიან ჩამოგზავნდა და ფაქტიურად შეიძლება ითქვას რომ აი დაიწყო ამ ხატმა სასაუთქმედება და მაშინ ჩვენმა პატრიარქმა ამ ხატს შეავედრა სრულიად საქართველოს და მინდა გითხრათ რომ ეს 99 წელი არის ესე იგი საქართველოს ფერისვალების სულიერი ახალი აღორძინების დასაწყისი და ერთ-ერთი მთავარი ალბათ იყო ეს აი ამ ხატის ჩამოგზანება ივერიის ღვთისმშობლის ხატის ჩამოგზანება რომელმაც პატრიარქს თვითონ და მთელს ერს ძალიან დიდი იმედი გაუჩინა იმისა რომ ჩვენ ესე იგი სხვა ქვეყანაში ვიცხოვრობდით მალე და მართლაც ძალიან მძიმე წლები გადავიტანეთ ეს არის 90-იანი წლები ბევრი ხა აღარ ჩამოვთვლი მაგრამ ეს ხატი იყო ჩვენი პარველი მეუღი ჩვენი იმედი და საერთოდ მინდა გითხრათ რომ მაშინ ჩვენ შევიტყვეთ საქართველოში ჩვენი პატრიარქის წყალობით რომ თურმე არსებობს ასეთი წესი მართლმადიდებელ ეკლესიაში რომ კეთდება ხატის ზუსტი ასლი და მოგვიანებით როდესაც პატრიარქმა აშენა ყოვლადწმინდა სამების ტაძარი როდესაც აშენა მან გამოაცხადა პირდაპირ ესე გამოაცხადა განსაკუთრებით ეს ჩვენ ეპისკოპოსებს გვეხებოდა მდომთავრებს რომ სოფლიოში ყველა ცნობილი ღვთისმშობლის ხატი პირველ რიგში მაგრამ არა მარტო ყველა ხატის ასლი უნდა დამზადდეს რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ამაში მონაწილეობა და ეს ასლები უნდა ჩამობრძანდეს ყოვლადწმინდა სამების ტაძარში რაც თანდათანობით აღსრულდა და გრძელდება რა თქმა უნდა ეს მაგრამ ძირითადად აი მთავარი ხატების ასლები დღეს სიონის საპატრიარქო უაცრავად სამების საპატრიარქო ტაძარში არის დაბრძანებული. დღეს არის კიდევ ერთი უდიდესი დღესასწაული ქართველი ხალხისთვის. ეს არის ბრწყინვალე შვიდეულის სამშაბათს არის გარეჯელი მამების ხსენება, დავით გარეჯის მამების ხსენება და აი აქაც მინდა ისევ პატრიარქის შესახებ მოგიყვეთ. რა გააკეთა ჩვენმა პატრიარქმა, ესე იგი, რა თქმა უნდა ის რომ
ამ გარეჯის უდაბნოზე იზრუნა და მის აღორძინებაზე და ეს ალყის საკითხია, მაგრამ აი გარეჯელი ვერების ძვლები წმინდა ნაწილები 6000 გარეჯელ მოწამეზე ლაპარაკი. იყო ესე იგი ინახებოდა იმ ტაძარში, სადაც ფაქტიურად რეალურად მოხდა ამათი წამება. ინახებოდა აქ ეს ძვლები რა გითხრათ, 100 წლეულების მანძილზე. და აი ამ ძნელბედობის გამო რაც გადაიტანა საქართველოს სხვადასხვა დროს, სხვადასხვა პერიოდში, ეს არის მე-17 საუკუნიდან მოყოლებული. ესე იგი ეს ძვლები ხანდახან იყო სრულიად უპატრონოდ. აი ესე აი ღვთის ანაბარა პირდაპირ ტაძარში შეხვიდოდი და შეგეძლო აი ხელი შეგეხო აღვიღო. აი უამრავ 6000 ბერის ძვალი იყო იქ დაალაგებული წარმოედგინეთ და უკვე როდესაც ჩვენი პატრიარქის აღსაყრება მოხდა, როდესაც იგი უკვე მან ჩაიბარა ეს ეკლესია, ერთ-ერთი დიდი საქმე რაც გააკეთა, ეს ძვლები ჩამოაბრძანა და დღეს დავით გარეჯის ლავრაში არის ქვემოთ, სადაც აი დღეს მწერები მსახურობენ, იქ არის დაბრძანებული, ცოტა დარჩა. მაგრამ ისეთი საკმაო რაოდენობაა და ერთი რომ დღეს იმ ადგილზე აღარ მიისვლება, იმიტომ რომ აზერბაიჯანის სახელმწიფოს წარტაცებული აქვს, ეს დაპყრობილი აქვს ეს ტერიტორია და დღეს იქ ჩვენი მისვლა არ ხერხდება და ერთი რომ ეს არის ეს ძვლები დღეს წმინდა ნაწილები საიმედოდ არის შენახული, მაგრამ მეორე არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტიურად რა გააკეთა ჩვენმა პატრიარქმა, ესეც წარმოუდგენელი რამეა, ესე იგი, რასაც ახლა გეტყვით. ესე იგი, აი რაღაცით როგორ შეიძლება ახლა ამისი კომპენსაცია, რომ აი ამდენი 6000 ბერის ზვლიდან აი ორი ხელი რო გაშალოს შემოხო. დარჩენილია, მაგრამ აი ესეა და აი ეს დარჩა და აი ამისი კომპენსაცია თუ შეიძლება რამეთი და აი ეს საოცრება მოიფიქრა ჩვენმა პატრიარქმა. საქმე ის არის, რომ როდესაც ტაძარი იკურთხება, ახალი ტაძარი და როდესაც იკურთხება ტრაპეზი, ეს თავარი, რაზეც წირვა სრულდება, აუცილებლად ამ ტრაპეზში უნდა იყოს ჩადებული წმინდა ნაწილი. წმინდა ნაწილი, ანუ რომელიმე წმინდანის სხეულის ნაწილი უნდა იყოს ჩადებული და ჩვენმა პატრიარქმა გადაწყვიტა, აი მთელი ამ წლების მანძილზე, ეს მთელი 50 წელი, ესე იგი, აი ამ გარეჯელი ბერების წმინდა ნაწილის აი მცირე ნატეხს აძლევს ყველას, ვინც აკურთხებს ახალ ტაძარს. და ჩვენ და ყველაში, აი ფაქტიურად ყველა ახალ ნაკურთხ ტაძარში ყველგან არის ჩადებული გარეჯელი ბერების წმინდა ნაწილები, ჩვენთანაც რა თქმა უნდა და მინდა გამოვთქვი რომ წინწრებით, ესე იგი კიდევ რამდენიმე ტაძრის აშენებას ვაპირებთ აქა და უკვე გამორჩმეული მაქვს ეს წმინდა ნაწილები პატრიარქისთვის და აი ეს გარეჯელი ბერების ფაქტიურად, გარეჯელი ბერების მადლზე, მათ მოწამეობრივ მადლზე არის ჩვენი, ესე იგი, ღვთისმსახურება შეიძლება ითქვას დაფუძნებული. აი ეს არის ესე იგი, ის რაც დღეს მინდოდა ჩვენი პატრიარქის შესახებ მეთქვა და ბოლოს კი მინდა გითხრათ, რომ დღეს არის უკვე კალენდარულად, დღეს არის საეკლესიო კალენდრით 1 აპრილი და დღეს არის ხსენება მარიამ მეგვიპტელის, უკვე კალენდარული ხსენებაა და ჩვენს წინაშე არის მარიამ მეგვიპტელის ხატი დაბრძანებული, რომელიც არის შემკობილი მისი წმინდა ნაწილებით. ესეც წარმოუდგენელია, რომ ასეთი ფრაგმენტები გვაქვს ესეთი ზომის, მაგრამ თვითონ ამ ხატის შესახებ მინდა გითხრათ. ეს ხატი ჩვენ ვცდილობთ საერთოდ რომ მოვიძიოთ პირველადი გამოსახულებები და ეს ხატი, რომელსაც ახლა თქვენ უყურებთ, აი მარიამ მეგვიპტელის ხატი. ეს არის დამზადებული იმ უძველესი გამოსახულების მიხედვით, ეს არის მე-7 საუკუნის ფრესკა ტაძრიდან, რომელიც არის რომში. ტაძარს ესე ქვია სანტა მარია ანტიკვა. და აი ამ ტაძარში არის უნიკალური ფრესკები, წარმოიდგინეთ მე-7 საუკუნის და შეიძლება ითქვას, რომ ალბათ მარიამ მეგვიპტელის ყველაზე ადრინდელი, მე-4 საუკუნის წმინდანია და ყველაზე ადრინდელი გამოსახულება ეს არის. საოცარი ის არის, რომ ყოველთვის მარიამ მეგვიპტელი ჩვენ რაც ვიცით ხატებზე ჭაღარათით გამოიხატება, ეს რაც იმას ნიშნავს, რომ უდაბნოში მას ამ 47 წელი უდაბნოში ცხოვრებით თმები გაუთეთრდა. აქ იგი ჟღალი თმებით არის გამოხატული, რაც თავისთავად ძალიან საინტერესო ინფორმაცია მარიამ მეგვიპტელის შესახებ. ამიტომ ჩვენ ვისარგებლეთ ამ გამოსახულები და ესეთი ხატი შეიქმნა. აი ეს თქვენს წინაშე არის მარიამ მეგვიპტელი და შეგვეციოს მისი მადლი და შეგვეციოს ღევანდელი დღის მადლი. ღმერთმა დაგლოცოთ, ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა. ქრისტე აღდგა.